თელავის პირველ საჯარო სკოლას დაარსებიდან 255 წელი შეუსრულდა. იუბილესთან დაკავშირებით ქალაქში სხვადასხვა სახის ღონისძიებები გაიმართა. სადღესასწაულო თარიღის აღნიშვნას ცნობილი ადამიანები დაესწრნენ, რომლებმაც პირველი საჯარო სკოლა დაამთავრეს. თემის დეტალები ნახეთ მარი აშუღაშვილის სიუჟეტში. პირველ საჯარო სკოლას დაარსებიდან 255 წელი შეუსრულდა. საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად მწერალი დავით მაღრაძე პედაგოგებს, მოსწავლეებსა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ძალიან დიდი პატივი არის ჩემთვის აკოპრნან დღევანდელ მოწაფეებთან და პედაგოგებთან. უზარმაზარი მემორიალური ფასეულობა აქვს ამ სკოლას. ორი სასწავლებელი ალბათ საქართველოში ასეთი ყველაზე უფრო კიდე აღმატებული და განსაკუთრებული მნიშვნელობა რომელსაც აქვს, ერთი ქუთაისში და ერთი თელავში, სადაც აღიზარდა აი მთელი თაობები, რომლებმაც შექმნეს ქართული ლიტერატურის და ქართული კულტურის და ქართული მეცნიერების ისტორია. ეს არის ჯერ კიდე მეფე ერეკლეს დროს დაარსებული სასწავლებელი, რომელიც მთელი ამხნის მანძილზე ამ ფუნქციას ატარებდა და მე იმედი მაქვს კიდევ საუკუნეებს გაუძლებს ეს დაწესებულება და აღზრდის კიდევ უფრო მეც და მრავალ სახელოვან მამულიშვილს. ღონისძიების ფარგლებში გაიხსნა აკადემიკოს ვახტანგ ბოჭორიშვილის მემორიალური დაფა, რომელში მონაწილეობა აკადემიკოსის შვილმა ლალი ბოჭორიშვილმა მიიღო. აღსანიშნავია, რომ ვახტანგ ბოჭორიშვილმა საშუალო განათლება თელავის პირველ საჯარო სკოლაში მიიღო. მამა ჩემისთვის ნამდვილად ვიცი, ეხლა რომ გადმოგხვედას, ყველაზე ძვირფასი იქნებოდა ეს დაფა. უველთვის მისი გული სადაც არ უნდა ყოფილიყო, შორეულ რუსეთში, პეტერბურგში, ან მაშინ ლენინგრადში, მაინც ყოველთვის ის იგი თელავი მისთვის იყო ყველაზე მთავარი ქალაქი, სადაც დაიწყო მისი ცხოვრება, სადაც მან გაატარა თავისი ბავშვობა, დაამთავრა სკოლა. საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად მოწვეული სტუმრებისთვის თელავის სახელმწიფო დრამატულ თეატრში კონცერტი ჩატარდა. ღონისძიებაში მონაწილეობა თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან არსებულმა ცეკვისა და სიმღერის ანსამბლებმა მიიღეს. მე ვარ პირველ სკოლელი და დღეს არის პირველი სკოლის 255 წლის იუბილე და ამის გამო არის გამართული კონცერტი და ჩვენც გამოვიდივართ გუნდიდან. მეტად ღირსეული დღეა ჩვენი ქალაქისთვის. ეს საპახტო ქალაქიო. ერეკლეს დაარსებული პირველი საჯარო სკოლა, რომელმაც 255 წელი გაიარა და დღემდე მოვიდა. მე ულოცავ ყველა პირველ სკოლას, ყველა თანამოქალაქეს ჩვენსაც. პირველ სკოლას მივლოცავ 255 წლის თავს. რაც შეეხება ქალაქის მნიშვნელობას, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წარმატებული ახალი ბავშვი გაზარდა პირველ სკოლამ და მერე ქვეყანას გამოადგა. ამიტომ კიდევ უსურვებდი, რომ ბევრი ახალგაზრდა თაობა აღეზარდოს ისეთ ქვეყანას, რომ გამოადგება და წირო წაიყვანს თელავს, პირველში და მერე საქართველოს. ვაჟა ფშაველას სახელობის დრამატული თეატრის დიდ სცენაზე მოწყობილმა სანახაობამ მაყურებლის მოწონება დაიმსახურა და ანშლაგის ფონზე ჩაიარა.